დღეს მინდა პასუხი გავცე კითხვას, რატომ სკდება ჩურჩხელა? ვისურვებდი ეს ვიდეო ჩამეწერა გარეთ ცეცხლთან, რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს თავისი ხიბლი აქვს, მაგრამ მომიწია ქალაქის პირობებში მომზადება. ზუსტად მიყევით რეცეპტს და აგიხსნით დეტალურად ყველაფერს. მე გამოვიყენე 9 ლიტრი ბადაგი, 8 ליტრისგან მოვამზადე თათარა, 1 ლიტრი გადავინახე რეზერვში, რომ თუ გამისქელდება, შევათხელო. ცალკე ჯამში მოვათავსოთ ფქვილი და შაქარი. შაქარი უმნიშვნელო რაოდენობით აქვს და ჭირდება ცოტა, რომ იყოს რბილი. 8 ლიტრიდან დავამატოთ ბადაგი ისე, რომ მიქსერით კარგად გაიხსნას. შემდეგ კი გადავწუროთ დარჩენილ ბადაგში. დავდგათ საშუალო ცეცხლზე და ვურიოთ გამუდმებით, სანამ არ გასქელდება და დაიწყებს დუღილს. როცა გასქელდება, ვტოვებთ ძალიან დაბალ ცეცხლზე საათ-ნახევარი. შიგადაშიგ უნდა მოვურიოთ. თუ ძალიან გაგისქელდებათ ბადაგი, შეგიძლიათ რეზერვში გადანახული 1 ლიტრი ბადაგი გასათხელებლად გამოიყენოთ. ამოვავლოთ და ველოდებით უკვე გაშრობას, კარგად რომ გაშრება, ვინახავთ ნაჭრისგან შეკერილ ტომარაში, რადგან ჰაერგამტარიანობა აუცილებელია.